დიახ, ჩვენ ამ წუთებში ვიმყოფებით მირაკლ შოთაძის უწყებასთან. Რამდენიმე წუთში ჟურნალისტები შევიტანთ სპეციალურ განცხადებას ირაკლ შოთაძის სახელზე და მთავარი პროკურატურის მხრიდან მოვითხოვთ კონკრეტულ კითხვებზე პასუხების გაცემას. რაც შეეხება ამ წუთებში აქ არსებულ ვითარებას, ნელ-ნელა მიმდებარე ტერიტორიაზე იკრიბებიან მედია მენეჯერები და სხვადასხვა ტელეკომპანიის თანამშრომლები ჟურნალისტები. რაც შეეხება უშუალოდ პროკურატურის შესასვლელს, კაცში ვთხოვ ოპერატორს გვაჩვენოს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები არიან მობილიზებული. ჩვენ აქ არსად შევარდნას არ ვაპირებთ, არც ვთქვათ კანონის გვერდისავლით ვაპირებთ მოქმედებას. ეს აქცია არის მშვიდობიანი, ვითხოვთ კონკრეტული პირების დასჯას იმ ადამიანების, რომლებიც გასცემდნენ ბრძანებას რუსთაველის გამზირზე 5 ივლისს, რომ დაერბიათ ჟურნალისტები, ეძალადათ მედიის წარმომადგენლებზე და თავს დასხმოდნენ მათ. უკვე როგორც გითხარით, აქ ნენელა იკრიბებიან ჟურნალისტები, მედია მენეჯერები, მათ შორის არის ტელეკომპანია პირველის დამფუძნებელი ვატო წერეთელი, რომელსაც პირდაპირ ეთერში გავესაუბრებით. ბატონო, მოგესალმებით, რომ გითხრათ, თავარი სათქმელი დღეს რა არის? ვიცით, რომ ჩხრეკა მიმდინარეობს მოძალადეების ხელმძღვანელების სახლში. ეს არის თუ არა საკმარისი და რამდენად მნიშვნელოვანია, რომ მათ ხელბურკილები დაადონ და არ გამოუშვათ იქედან, სადაც ისინი ამ წუთებში ძარია? ჩხრეკას რა შეეხება, ალბათ ეს ვიდეო ხო ყველა ნახეთ. ეს ვიდეო ნახეთ, ხო? ეს არის თუ არ ვცდები გაკეთებული 4 ივლისს. აი ეს. ადამიანები პირდაპირ იძახის და პირდაპირ მოდის შტურმზე. დღეს რა რიცხვი არის, ხო კარგად იცით? დღეს დაიწყეს ჩხრეკვა და ეს ხარიბაშვილმა აჭამოს თავის მინისტრებს. ამას არავინ არ ჭამს. როგორც გამოდით ერთმანეთთან, აი ესე მოიქცნენ ერთმანეს. დღეს შევიდან წერილს პროკურატურაში, ხვალ 6 საათზე ვიწყებ ჩვენ აქციას. რუსთაველზე ეს აქცია არის ლექსოსთვის და ადამიანებისთვის, ვინც არეგუება ამ ქვეყანაში ადამიანების მიმართ ცემას, კვლას, შლეტვას და უბედურებას. ყველა შევიკრიბებით, ვისაც განცდა აქ რო არ არის დაცული მისი შვილი, თვითონ არიან დაცული, ყველა ერთად ვიკრიბები და გავაპროტესტებ. მე ხო ხედავ მთელი მსოფლიო, უკვე აღარც წითელი ბარათი არის, აღარაფერი, მთელი მსოფლიო, ამერიკა, ევროპა, რავი, ელჩები, ყველა ის შტურმი, რაც მოდის ქართულ ოცნებაზე. ეს არ არის უკვე გაფრთხილება, ეს არის პირდაპირი ნათქვამი, რომ ეს ადამიანები უნდა წავიდნენ თავიანთ ადგილებზე, საიდანაც მოვიდნენ. ტელეკომპანია პირველის დამფუძნებელს ვატო წერეთელს უსმენდით პირდაპირ ეთერში. ვახო სანაია გვერდდება ახლა ფორმულას ეთერში, ფორმულას წერეწამყვანი. ვახო, მოგესალმებით, რომ გითხრათ დღევანდელი პროტესტის შესახებ. გუშინ ვიყავით შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, დღეს რატომ მოვედით ირაკლ შოთაძის უწყებასთან, რას ვითხოვთ ჩვენ? განცხადება შევიტანეთ ჟურნალისტებმა. ერთი არის ის, რომ ყველა დამნაშავე უნდა დაისაჯოს. მე არ მესმის ეს ჩხრეკა, რას ემსახურება. ჩვენ ვითხოვთ ამათ დაჭერას. კადრები გვაქვს, სადაც პირდაპირ ჩანს სისხლის სამართლის დანაშაული. მახარაძე, მორგოშია, ეს არარაობები, რომლებიც ჟურნალისტებს დაძდებდნენ და მათი ხელმძღვანელობით ლექსოს გაუსწორდნენ ფიზიკურად და სიკვდილამდე მიიყვანეს. არაფერი ჩხრეკა ამას არ ჭირდება. 10 დღის შემდეგ რა უნდა გაჩხრიკონ დამნაშავეების სახლებში? ციხეში უნდა წავიდნენ ეგენი. გარდა ამისა, ბარტყების გადმოგდება ხელისუფლებას არ ეყოფა. ღარიბაშვილი უნდა წავიდეს. ევროკავშირის ქვეყნების მოწოდებაში არის ორი პუნქტი: პოლიტიკური პასუხისგებლობა, სამართლებრივი პასუხისგებლობა. მე რა თქმა უნდა ევროკავშირის მაგივრად ვერ ვილაპარაკებ, ბუნებრივია, მაგრამ ჩვენ ასე გვესმის, რომ პოლიტიკური პასუხისგებლობა, ეს არის პრემიერ-მინისტრი. სამართლებრივი პასუხისგებლობა, ეს არის ყველას დაჟა, ვინც აი ამ ორგანიზებულ დანაშაულში მონაწილეობს. მადლობა, ვახო სანაიას უსმენ და ფორმულას მაყურებელი პირდაპირ ეთერში. მე მაყურებას ვეთქვი, რომ უკვე ჟურნალისტები რამდენიმე დღეა ვითხოვთ მოძალადეების დაჟას. ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც პირდაპირ გასცემდნენ დირექტივებს, მოწოდებებს, როგორ უნდა ეძალადათ ჟურნალისტებისთვის. შეიძლება ითქვას, რომ ჩვენთვის, მედიის წარმომადგენლებისთვის, გადაადგილება ქუჩაში არის მართლაც საფრთხის შემცველი, რადგან ეს ადამიანები არიან თავისუფლებაზე და ჯერჯერობით შინაგან საქმეთა სამინისტროს მათთვის ხელბურკილებიც კი არ დაუდია. როგორც უკვე გითხარით, ჟურნალისტები იკრიბებიან, სხვადასხვა მედია საშუალებების წარმომადგენლები. მთავარი არხის ჟურნალისტი ნანუკა ჟორჟოლიანი უერთდება აქციას. ნანუკა, მოგესალმებით, ბოლო ამბი დავიწყოთ. ჩხრეკა მიმდინარეობდა დღის პირველ ნახევარში მოძალადე ჯგუფების ხელმძღვანელების. ეს რამდენად იქნება, ვთქვათ, მოდი გნოვიტყვით ხელმძღვანელების, იმიტომ რომ ჯერ ეს დავწყოთ, მე მგონია რომ ფასადურია, იმიტომ რომ ადამიანებს მტკიცებულებები არსებობს, ვიდეო კამერა საღბეჭდილი აქვს, მოძალადე რაღაც ძალადობრივი მოწოდებები და რა თქმა უნდა ამას ჩხრეკა
ნიკამელია შხრეკა არ ჩაუტარდა პირდაპირ მოკიდეს ხელი დააკავეს მოკიდენ ხელი და დააკავენ ახლა რაღაცნაირად ცდილობს ირაკლი ღარიბაშვილმა შთაბეჭდება დატოვოს რომ აი რა ნახეთ როგორ რეაგირებს მოთხოვნა ჯოხის გადატეხვა მიმდინარეობს ამას მიმდინარეობს მოდი დავალოდოთ რა მოუწაუყენებენ ბრალად მოდი დავალოდოთ ფალავანდიშვილს მოდი დავალოდოთ მორგოშიას დააკავებენ თუ არა და მერე ნახოთ მე ამბობ რომ სერიოზული ბრალდებით არცაც არ დააკავებენ მადლობა ნანუკა ჟოჟოლიანს უსმედით პირდაპირ ეთერში გარდა იმისა რომ პროკურატურასთან მიმდინარეობს აქცია მედიის წარმომადგენლება შინაგან საქმეთა სამინისტროსთანაც გამართეთ საპროტესტო აქცია თუმცა მნიშვნელოვანია ხვალინდელი დღეც რადგან საღამოს 6 საათზე ვიკრიბები ჟურნალისტები რუსთაველის პროსპექტზე რადგან მოხდეს კონკრეტული პირების დაშა ეკა კვესიტაძე უერთდება ფორმულას ეთეს ეკა რომ გითხრათ რამდენად მნიშვნელოვანია ხვალ მოქალაქეები მოვიდნენ 6 საათზე რუსთაველის გამზირზე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ნებისმიერ პროტესტში თანმიმდევრულობა, პრინციპულობა და უკან არ დახევა, სანამ მიზანს არ მივაღწევთ, არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვიტყოდი გადამწყვეტი ფაქტორი. ამ ხელისუფლების დამოკიდებულებაც ვიცი ასეთი პროტესტების მიმართ, ის ყოველთვის ამბობს რომ ფიქრობს რომ აი ეს 4 დღე გაგრძელდება, 5 დღე და გაგრძელდება პროტესტი და მე ყოველს ყველაფერი დაავიწყდება და ძალიან ხშირად ასეც მომხდარა. მაგრამ ეს ის შემთხვევა, როცა ასე არ უნდა მოხდეს და არც მოხდება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ან ახლა გავიმარჯვებთ ამ ბრძოლაში, ან არა და თითოეულ ჩვენგანს შეექმნება ჩვენს ტელეკომპანიებსაც თითოეულ ჩვენგანს ინდივიდუალურად და შეექმნება სერიოზული პრობლემები და რასაცავარი ამ ქვეყნის მომავალს შეექმნება ჩვენი პრობლემები, ჩვენი პირადი პრობლემები კი არ არის, ეს არის ამ ქვეყნის მომავალი, რომელზედაც ეხლა ჩვენ რომლისთვისაც ეხლა ჩვენ ვიბრძვით, ჩვენ ნახეთ გამოხმაურება არის დასავლეთიდან და ამერიკიდან უმკაცრესი, ასეთი მკაცრი ენა არ გამოუყენებია ჯერ დასავლეთს ამ ხელისუფლებასთან მიმართებაში და ბლინკენის სახელმწიფო მდივნის ბლინკენის ტვიტი არის ამის უპირველესი დადასტურება და ამიტომ ყველაფერი უნდა გამოვიყენოთ იმისათვის რომ ბოლომდე მივიყვანოთ ეს ბრძოლა. მადლობა ეკა კვესიტაძე სუსმენდით პირდაპირ ეთერში. ჩვენი ჩართვა დასასრულს უახლოვდება და ბოლო რესპონდენტს გავესაუბრები მათე კირვალიძეს, დროების გენერალურ პროდიუსერს. მათე რომ გითხრა რამდენად მნიშვნელოვანია რომ ხვალ მოქალაქეები მოვიდნენ საღამოს 6 საათზე რუსთაველის გამზირზე, ასევე გითხარი რამდენად მნიშვნელოვანია რომ ჯოხი არ გადაწყდეს რიგით მოძალადებზე და დამნაშავეები დაისაჯონ ის ადამიანები რომლებიც გასცემდნენ დირექტივებს როგორ უნდა ეძალადათ მედიის წარმომადგენლებისთვის. მედიის პროტესტი გრძელდება და გაგრძელდება იმ დრომდე, სანამ მოძალადეები და ძალადობის ორგანიზატორები პოლიტიკურ პასუხისმგებლობას არ აიღებენ და არ დაიჯებიან. დღევანდელი ჩხრეკის ოპერაცია, თუ არ ვიცი, თვალისახვევის ოპერაცია ჩემი აზრით, რომელიც ჩატარდა მოძალადე ტელევიზიის ხელმძღვანელების და მათი წამყვანების ოფისში, ეს არ არის საკმარისი. აც იმის გარანტია გვაქვს, რომ წინასწარ მათ არ იცოდნენ, რომ მათ სახლებში შეხრეკა ჩატარდებოდა და საინტერესოა სახლში რას ეძებდნენ. არ ამგონია, რომ მათ რაღაც ძალადობის ლიტერატურა ქონოდა რომელიმე სახლში. ეს არ არის საკმარისი. წეგანაც თქვი და ახლაც მინდა მიმართო კომუნიკაციების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიას მსგავსი ძალადობის განცხადებები, მსგავსი მოწოდებები, რომელიც მოძალადე ტელევიზიის ეთერში გადაიცემოდა, რომელიმე სხვა ტელევიზიის ეთერში რო გასულიყო, მაინტერესებს როგორი მოქმედებდა ბექაურის კომისია, ანუ მიმართა მას რომ კანონის სრული სიმკაცით რეაგირება მოახდინოს იმაზე, რაც ხდება მოძალადე ტელევიზიის ეთერში. მედიის პროტესტი გრძელდება, ყველა აქცია, ყველა პერფორმანსი არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი და მანამდე დასრულდება ეს ჩვენი ერთობლივი აქცია და მანამდე ექნება ხელისუფლებას დისკომფორტი, სანამ მოძალადეები და ძალადობის ორგანიზატორები არ დაიჯებიან, პრემიერ-მინისტრი არ გადადგება და რაღაცნაირად გადავეკიდე პარლამენტის თავმჯდომარეს და ასე პირადად მას ბოდიში მინდა მოუხადო, მაგრამ მისი დუმილი უკვე ძალიან სახიფათოა პირველ რიგში მისთვის, ქართულოცნებაში თუ ვინმე დარჩა საღათმოაზროვნესთვის, სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადების უგულოყოფა და იმ მოტივით, რომ ბოიკოტს უცხადებთ, კრიტიკული მედიის წარმომადგენლებს და კომენტარებს არ ვაკეთებთ, ძალიან სახიფათოა ბატონებო თქვენთვის, როდემდე დაიმალებით, როდემდე არ ვიცით სამსახურში. გამოდით სანამდვილეო დაგმეთ ძალადობა და მოითხოვეთ თქვენივე პრემიერის გადადგომა. მადლობა თქვენ პირდაპირ ეთერში უსმენდით დროების გენერალურ პროდიუსერს მათე კირვალიძეს. პროტესტი გრძელდება მთავარ პროკურატურასთან, ამ პროტესტს და ამ უწყვეტ პროტესტს გაზდებს ერთი მთავარი მოთხოვნა, რომ დამნაშავეების დასჯა მოხდეს, რადგან ჟურნალისტებისთვის გადაადგილება ქუჩაში მართლაც არის დღეს საფრთხის შემცველი და ხელისუფლება დღეს მედიის წარმომადგენლებს ვერ იცავს.